გესალმებით მეგობრებო საღამო მშვიდობის. უცბად ჩავწერე ახლა ვიდეოს თქვენთვის. პატარა დენდრობიუმებმა ძალიან კარგად გაიხარა და მე ამის მოვლის და გამრავლების საშუალება, როგორ უნდა ვთქვა, გამრავლების მეთოდი გავიგე. ნახეთ რა კარგები არიან. ჯერ განახოთ აი ასე ვრწყავ, აი ამ ბოთლით. აი ესე ალაგია კაშპოში, მეორე ქოთანში, ანუ და ესე ზემოდან მოვრწყავ. ეხლა როცხელა ცოტა დიდხანს დავტოვებ. ხანდახან წვიმაშიც ვტოვებ ხოლმე. სიცხე არ მოეწონა და ისევ სახლში შევიყვანე. სიცხეში დაყვითლდნენ. ეგ მინდოდა მეთქვა, რომ სიცხეში დაყვითლდნენ. თავიდან გამოყვანა 10 მაისს ძალიან მოეწონათ სახლიდან, მაგრამ ეხლა სახლში რო შევიტანე უკვე 1 კვირა გავიდა და მოცოცხლენ, თორე ძალიან გაყვითლებულები იყვნენ, როგორც ჩანს სიცხეს ვერ იტანენ. აი ყველა ხო იყო პაწაწინები და ყველა პაწაწინამ გამოიტანა პაწაწინა შვილები. შვილის შვილები არიან, ესე იგი. ფესვებიც ისეთი გრძლად წაიღე, ზოგს გამოტანილი აქვს. გადაღება მეჭერს ახლა ხელები დაკავებული, მაგრამ ზოგს გამოტანილი აქვს ისეთი გრძელი ქოთნის გარეთ ფესვები. აი ამებს. პატარები ხო ზემოდან აზის ესე და პირველად შვილებს, მერე ხო გამოიტანეს ესე, მათ უკვე გარეთ აქვთ გამოყვანილი ისინი ფესვები. და ესე კარგად გამოიყურებიან. ესე მოვწყავ მე აი ამით, კიდე განაღებთ მეგობრებო. აი ამით ძალიან ადვილია. საერთოდ აქ რეზინით ვრწყავდი ხოლმე, მაგრამ ის უნდა ამოიღო, ჩაიფუშება, მე რამდენიმე ვიყიდე და მე მოვიფიქრე, ჩემი შვილიშვილი სვავდა ხოლმე ესეთი ბოთლით და ძალიან კარგად ირწყობა. ფრთხილადაც ირწყობა, სწრაფადაც. აავსებ ამბოს, ჩაასხავ წყალს. აი ესე მოვრწყავ ყველას. აი ესე ყველას აქვს ფესვები. აი გაშვერილი პატარა ფესვები. ეხლა მორწყულები რო იყოს, მაგრამ ღამდება და უფრო კარგად დაინახავდით. აი მოკლედ ყველას აქვს აი ესეთი პატარა ფესვები. შვილებს, დედებს დიდი ფესვები, დედებს რეგენის პატარები არიან და გრძელი ფესვები და ყველანი არიან ძალიან კარგად. აი ესე ვწყავთ. და ამან ცოტა გვამაწამა ვანდამ. აი როგორ გამოიყურება. ცუდად არ არის მაინც და მაინც, მაგრამ ის დიდი ფესვები მოშორ და გრძელი ძალიან რამის მეტრა ფესვები ქონდა, შეიძლება მეტიც და ხან დიდ ვაზაში გადავსვი, მე ისევ დავაბრუნე პატარაში, მე საშუალოში რო არ იჯანყალოს და ესე დავამაგრებ. ნახოთ რა სიძავს, როცა რაიმე ცვლილება ექნება, აუცილებლად გადავუღებ. მადლობა ყურადღებისთვის.